ლევან ბერძენიშვილი გაზეთ ვაშინგტონ პოსტში გამოქვეყნებულ სტატიას აკრიტიკებს, რომელშიც საქართველოს დემოკრატიის პრობლემებზეა საუბარი. დეპუტატი აცხადებს, რომ ქვეყანაში პრობლემები იმით შეიქმნა, რომ ციხეებში პატიმრებს აწამებდნენ და არა იმით, რომ ვანო მერაბიშვილს საკანში ტელევიზორი არ აქვს. ლევან ბერძენიშვილი მიიჩნევს, რომ ვანო მერაბიშვილი საკანში ყოფნის პერიოდში მართლაც მხოლოდ 80 წიგნის წაკითხვას შეძლებს. ეს ჩვენი მთავარი პრობლემაა ვანო მერაბიშვილის ტელევიზორი. ეს არის ძალიან სერიოზული ნიშანი იმისა, სად წავიდა საქართველოში დემოკრატია, წინ თუ უკან. როდესაც მთავარი პრობლემა არის ტელევიზორი და რადიო და არა ის, რომ აწამებენ და ხამებს ათენებინებენ და მეორე დღესვე გატყდა გახსოვთ თქვენ ვანო მერაბიშვილზე ცოტა უფრო ვაშკაცური ჰაბიტუსის მინისტრი. ტელესკოლისა განსხვავება არის ის, რომ იმ სასოწარკვეთის ნაცვლად, რომელიც პატიმრებს ჰქონდათ საქართველოს ციხეში, დღეს ვანო მერაბიშვილი იმდენად ოპტიმისტურადაა განწყობილი, რომ 80 წიგნი მოუთხოვიათ. მე სპეციალისტი ვარ წიგნების კითხვის სფეროში, მარტო თვითონ კი არა, სხვები როგორ კითხულობენ, ვიცი. 80 წიგნი სწორად მოითხოვა, იმიტომ რომ მისი კითხვის ტემპი, რაც ვიცით, დაჭირდება 80 წიგნისთვის ის დრო, რომელიც მას ექნება მოსაფიქრებლად.